Դա պիրոյելի չի մեմ ինդավ թխովո, բատոն Վախթան Գաբաշիձես, Սակարթորոս Կոմունիկացիայի Հերանուրի Կոմիսիիս խեմծուանելս, Թավջդոմարես, Սարմոգիտ գինոս օրիաթաս խութմեծլի Սակմյանովիս անգարիշիք, թխովտ Բանու պարլանդիս տարդումարը, բանու պարլանդիս տարդումարը, մոգես ադմեպից, ինդ է դաված ուղտով անդար ուտպերսնեպարկութ, ռեգլամենց ուար գադավաճ արբոր, ադրոս գաղումբի խոտրով, շերվեցնեպի գիտե ուպրոմ հոգ Կասունք իրաս բոսմենելի իղո ադամիանի սուպլեպատ հատացույս կոմիտեչի, յուրիդիուլ կոմիտեչի, դարգովրեմ եկոնոմիկիս կոմիտեչի, ակլինանկահում դինարը։ Կոլեկ է, ձալիանք թխոտ, Ակետյան գավում դինար է պարլամենտի ստեղրեմ իս գարկով նացիլս մոսմերի լիապս սկիտխոպից իղո գայեցածով պասուխիր շեսածլով իս պարգրեպշի, ամիտում բոդիր սուղթիրոմ չելիվա նոմելու է մատգանց մի որ էջել մողուծ Ավգնիշնավրոմ բիրոլրիկշի մոգեղսենելա տորիաթաս խութմեծ ձելս կոմիսիիս ախալի սամի ձևրի իկնը պալամենտիս միր շերջեղուլի իմ կանիտետ ուրեմինան ռոմելիս պրեզիտենտ բաց արմողոտ գինա պալամենս Թավրոբաստան Եսենիք ախլավտ կալ բատոնի Ելիսուասանիձ է, բատոնի Գյորգի պրոյիձ է, բատորի Մերապ կատամած է։ Մե շևեց տեպիրով ձալիան մոգլետ մոգախսենով դա գամով ոյս թավարի թեմևի ռած միգոչնի էրով նիշլովանի Մինդա շեվաչերոտ կենի կորադգեպա շեմդեք գարեմ ու է բազերում, օրիաթաս թխութմեծ ձելս չույն թլիտրում միղո Սակարթվելոս ատելեկոմունիկացիո սեկտորիս դը մոնսախորևեպիս ախալ տեկնոլոգի ուր կանվիտարևիս Սիպրուլ մանուցգապլոված է գադասումիս բենևիտ է միր, ուգործ Սիպրուլի բենևիտ իրոց ուգործ ամասությոտ է բեն, անուշ է դեկ է միրից, սակմանոտ ռավոպերովանի է դա նամդենի մեկ կոնպոնենց է շեվաչերեպտքենց Ալբատ մինց պեղմուրդիս Եվրոպիս չեմպիոնած ադեղն էպ ստալգորս պիրոլի արխիս մեջովի ծիպվուլ ռեջիմչի ամ սխովոված ձալիան ադվիլա չի ամչինևս։ Կարդա ամիսա, ձալիան նիշտոլովանիա ռավոդեն ուբրիվի Սելդեպոտամ, խոլոտ ոտխի էրոնուրի արխի, գաղսոտ, խոլոտ ուկ է դղես շեսածլեպելի արիս որմոզդա խութամդե էրոնուրի արխիս գարձելեպա ախալի ծիպրուլի ինվրաստրուկտուրիտ։ Հեվան դել ամծութիս ատվիս ոզդա սամի Արձելև ստավի սիգնալս, ամաս եմատեպար հեգիոն էպշի, իդև ոզդա սամի ինվրաստրուկտորը, դա շեսամամիսած հեգիոն էպշի դաց կարձելև իս տոլսազրեսիտ բևրատ մետի դա բևրատ դիդի շեսազրեմ լոբեպիա ռավոդ
როგორც ხარისხობრივი მაჩვენებელი, ასევე რაოდენობრივი მაჩვენებელი დაკავშირებულია თავისთავად მეს ქვეყანაში მედიოპლურალიზმის განვითარებისთვის კი ახალი წინაპირობების, ახალი პირობების შექმნასთან. გაგახსენებთ, პარლამენტმა მიიღო ცვლილებები მაუწყებლობის შესახებ კანონში და მაუწყებლობის ლიცენზირების რეჟიმი შეიცვალა მარტივი ავტორიზაციის რეჟიმით, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ სურველს ტელემაუწყებლობის საქმიანობის დაწყების 10 დღის ვადაში შეუძლია მიიღოს, გაიაროს მარტივი ავტორიზაცია, მიიღოს ნებართვა და ახალი მრავალჯერადად გაზრდილი ინფრასტრუქტურული საშუალებების მეშვეობით გაავრცელოს მისი მაუწყებლობა გნებავთ საეთერო რეჟიმში, გნებავთ საკაბელო, გნებავთ სატელიტურ და ასე შემდეგ. შესაბამისად, მოგახსენებთ და არ ვიქნები აქ თყვანი, რეჟიმი, რომელიც არსებობს მაუწყებლობის დაწყებისათვის ავტორიზაციის რეჟიმის გულისხმობს, ეს გახლავთ ევროპის მასშტაბით და არამარტო ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე უფრო ლიბერალური რეჟიმი მთელ მსოფლიოში. მე მოგახსენეთ, სამ კომპონენტზე შევაჩერეთ თქვენი ყურადღება და კიდევ ერთი კომპონენტი ჰქონდა ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის რეჟიმს და ხაზს გაუსვამ იმ შესაძლებლობებს, რომელიც შეიქმნა ამ რეფორმიდან მიღებული გამოთავისუფლებული სიხშირული რესურსის გამოყენების თვალსაზრისით. სწორედ ამ გამოთავისუფლებული სიხშირული რესურსის საფუძველზე მოხდა ასევე კანონმდებლობის ცვლილებით ქვეყანაში მეოთხე თაობის ფართოზოლოვანი მომსახურებების დანერგვა, რომელიც 2015 წლის 1 თებერვლიდან დაიწყო და ყველა მობილურმა კომპანიამ მომხმარებელს შესთავაზა მეოთხე თაობის, ეგრეთ წოდებული LTE ტექნოლოგიაზე დამყარებული მომსახურებები. აქაც ძალიან ბევრი კომპონენტი არსებობს ამ ტექნოლოგიური ცვლილების შედეგად, რაც მივიღეთ. ერთს გავუსვამ მხოლოდ ხაზს, ინტერნეტის მოხმარება ახალ ტექნოლოგიაზე გადასვლის შემდეგ 2015 წლის განმავლობაში გაიზარდა 3ჯერ. ხოლო 2016 წელს უკვე 3ჯერ გაზრდილი მოხმარება კიდევ რამდენჯერმე გაიზარდა. საბოლოო შედეგს უკვე შემდგომი ანგარიშის წარმოდგენის დროს მოგაცვლით. გარდა ამისა, მე მინდა შეგახსენოთ, რომ მეოთხე თაობის ფართოზოლოვანი მომსახურებების დანერგვისათვის საჯირო ლიცენზიებისა თუ ლიცენზიების მოდიფიცირებისათვის მობილურმა კომპანიებმა 2015-2016 წლის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტში უნდა გადაიხადონ 329,026,000 ლარი. გარდა ამისა, კომისიამ უკვე მიმდინარე წელს გამოაცხადა და ჩაატარა კიდევ ერთი კონკურსი. ერთ-ერთმა მობილურმა კომპანიამ ამ შემთხვევაში მახთიმ დამატებით შეისყიდა კიდევ რესურსი 26,000,000 ლარის ოდენობის და ეს თანხაც უმთავრესად მიმდინარე წლის განმავლობაში უნდა იყოს ჩარიცხული სახელმწიფო ბიუჯეტში. აქედან 7,500,000 კომპანიას უკვე ჩარიცხული აქვს. კიდევ ერთი ძალიან სერიოზული ნაწილი ჩვენი საქმიანობის ეს გახლავთ, თუმცა სანამ გადავალ მე უფრო საკანონმდებლო ნორმებთან და ევროპულ გამოცდილებასთან ჰარმონიზაციის ნაწილზე, მინდა მოგახსენოთ, რომ 2015 წელს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით მოვლენა მოხდა. შეიძლება არა ისეთი მასშტაბური, როგორც ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა არის ან მეოთხე თაობის ტექნოლოგიების დანერგვა, მაგრამ მაინც 2015 წელს მინიჭებული სახელებისა და ნომრების კორპორაციამ, საერთაშორისო ეგრეთ წოდებულმა აიკანმა, საქართველოს მოანიჭა ეროვნული ზედა დონის დომეინი G, ქართული მხედრული ანბანით შედგენილ დომეინს გულისხმობ. ანუ მოგახსენებათ, რომ დღესდღეობით ინტერნეტში ყოველი თქვენთაგანი საგალობის დროს იყენებს დომეინს G-ს ლათინური ასოებით,
უკვე ამ წლის დასაწყისიდან ნებისმიერ სურველს შეუძლია გამოიყენოს ქართული, დარეგისტრირდეს და გამოიყენოს ქართული მხედრული ანბანი და G დომეინით ისარგებლოს ქართული ინტერნეტ პროდუქტით. ამ ეტაპზე ასეთივე საშუალებით გამოიყენება სოფლიოს, ასეთივე მიდგომა გამოიყენება სოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში და ლათინურ დამწერლობასთან ერთად არსებობს მხოლოდ სლავურ კირილური, არაბული, ინდური, ჩინური და ებრაული დამწერლობების გამოყენების პრაქტიკა. აი ამას გარდა 2016 წლიდან მოგეხსენებათ, როგორც მოგახსენეთ, ქართული მხედრული დამწერლობით ინტერნეტის დომეინების და გამოყენება, დარეგისტრირება და გამოყენება არის შესაძლებელი, რამაც თავისთავად გაზარდა დომეინების რესურსი, შესაბამისად ბაზარზე გაჩნდა ალტერნატიული ვერსია და რაც მთავარია ჩემის აზრით, ქართული მხედრულის გამოყენებით ინტერნეტ სივრცეში ჯერთი გაიზრდება თავად ქართული ინტერნეტ სივრცე. ინტერნეტ სივრცეში გაიზრდება ზოგადად ქართული ენის და დამწერლობის პოპულარიზაცია, განმოხდება მისი განვითარება, რა აღარაფერი არ თქვა იდენტობის, ქართული ენის იდენტობის და უნიკალური მისი უნიკალურობის შენარჩუნება. ჩემი აზრით ძალიან მახასიათებელი მოვლენა გახლავთ, განსაკუთრებით ინტერნეტ გლობალიზაციის ეპოქაში. გასულ წელს გრძელდებოდა თავისთავად საქმიანობა საქართველოს საკანონმდებლო სივრცის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციის კუთხით, მოგახსენებათ ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების კვალობაზე სახელმწიფო მაიღო ვალდებულები, მათ შორის ვალდებულება 6 ევროდირექტივის შესრულების თაობაზე. ამ 6 დირექტივიდან საკმაოდ სერიოზული ნაწილი ვალდებულებებისა შესრულებულია, ნაწილზე მიმდინარეობს საქმიანობა და სწორედ ამ კუთხით საქმიანობის სწორად წარმართვის და დაჩქარების მიზნით საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან შეთანხმებით უკვე ჩამოყალიბებული არის და ძალაში შევიდა პროექტი, რომლის თანახმათაც ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი თავის ექსპერტებთან ერთად გვიწევს დახმარებას. ამ პროექტის ძირადღირებული პროექტია საკმაოდ დაახლოებით 630,000 ევროს ბიუჯეტია გამოყოფილი, აქედან 90% ფარავს სლოვაკეთის მთავრობა, ხოლო 10% ამ თანხისა იფერიფარება კომისიის ბიუჯეტიდან. გარდა ამისა, ასევე ევროპული გამოცდილების წარმატებული პრაქტიკის და ვალდებულებების შესრულების კუთხით გასულ წელს შემუშავდა მობილურ და ფიქსირებულ ქსელებში ტარიფების გაანგარიშების და დანახარჯების განცალკევებული აღრიცხვის თანამედროვე მეთოდოლოგიური წესები, რომელიც ევროპაში 2008 წლიდან დაიწყო მისი შემუშავება და იმპლემენტაცია. ამისთვის გამოცხადებული იყო საერთაშორისო ელექტრონული ტენდერი, რომელშიდაც გამოიმარჯვა ძალიან ცნობილმა კომპანიამ Ernst & Young-მა. მათ შეაცვლეს თავისი ვალდებულებები, წარმოადგინეს ყველა დოკუმენტი და ეს დოკუმენტები, ეს პროექტები, უფრო სწორედ ეს როგორც მეთოდოლოგია, ასევე სატარიფო მოდელები საჯაროდ არის განხილული ვანშორის უკვე კომპანიების, ყველა დაინტერესებული პირის მონაწილეობით და უახლოეს პერიოდში ჩვენ ვაპირებთ პარლამენტს წარმოუდგინოთ წინადადება პატარა ცვლილების შეტანის მიზნით ელექტრონულ კომუნიკაციებში, კომუნიკაციების შესახებ კანონმდებლობაში. თუ მოესწრება ეს ამ წელს, ასაკვირველია თავისთავად ძალიან საშური საქმე იქნება. მე შევეცდები კიდევ უფრო შეუკვეცო ჩემი მოხსენება. საკმაოდ ბევრი ნორმატიული აქტი იყო მიღებული წლის განმავლობაში, რომელიც კანონით იყო ჩვენთვის განსაზღვრული, რომლის მიღების ვალდებულება კანონით იყო განსაზღვრული, მათ შორის მოგახსენებათ რეკლამის თაობაზე იყო მიღებული კანონში ცვლილებების მიღების დროს კომისიას დაევალა სპონსორზე მითითების სახელმძღვანელო რეკომენდაციების შემუშავება, მიღებულია. ასევე
მოიხსენებათ იყო ვალდებულება წინასაარჩევნო უშოსორეთ რიგარეს შესაარჩევნო პერიოდში საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობ გარკვეული მონიტორინგის წარმოებისა კომისიის მიერ, რაც თავისთავად შესრულდა, ჟანგარიში გამოქვეყნებული არის კომისიის ვებგვერდზე. მე არ შევჩერდები თქვენის ნებართვით სტატისტიკაზე, თუ რამდენი დადგენილება, რამდენი გადაწყვეტილება, რამდენი სხდომა ჩატარდა, რამდენი წერილი შემოვიდა, მათ შორის საჯარო ინფორმაციის მოთხოვნა და ასე შემდეგ. გადავალ ციფრებზე და გავამახვილებ თქვენს ყურადღებას უკვე ეკონომიკურ ფინანსურ ნაწილს. წინა ანგარიშის 2014 წლის ანგარიშის წარმოდგენის დროს პარლამენტში მე განვაცხადე შარშან, რომ სამი წლის განმავლობაში სატელეკომუნიკაციო დარგი, ჩემის ვარაუდით, ბიუჯეტში შეიძლება და დაახლოებით მილიარდ ლარს სხვადასხვა გადასახადის სახით. და ეს ეფუძნებოდა შემდეგ ციფრებს. 2014 წელს სატელეკომუნიკაციო სფეროდან ბიუჯეტში შევიდა 303 მილიონი ლარი. 2015 წელს სატელეკომუნიკაციო სფეროდან სახელმწიფო ბიუჯეტში შევიდა 510 მილიონი ლარი. აქედან სხვადასხვა სახის გადასახადების შეადგენს 328 მილიონ ლარს. ლიცენზიებისთვის გადახდილი თანხა, რომელიც ასევე ბიუჯეტში მიემართება, შეადგენს 182 მილიონ ლარს. ანუ რადგანაც 2014 წელი ვახსენე და ჩემი წინა განცხადება, ორი წლის განმავლობაში ბიუჯეტში შესული არის 813 მილიონი ლარი. ჩვენ იმედი გვაქვს და იმედი მაქვს, რომ სამი წლის თავზე, ანუ შემდეგი ჩემი ანგარიშის დროს თანხა იქნება ბიუჯეტში შეტანილი არა მილიარდი, არამედ მილიარდზე გაცილებით მეტი. გარდა ამისა, მე მინდა ყურადღება გავამახვილო თქვენი ერთ ფაქტზე. 2015 წელს საქართველოში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, შეიძლება დოლარში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შეადგინა 594 მილიონი დოლარი. აქედან 44% მოდიოდა ტელეკომუნიკაციების კავშირ გამომობისა და ტრანსპორტის სფეროზე. სამწუხაროდ დღევანდელი სისტემით კავშირგამომლობისა და ტრანსპორტის სფეროები არ არის გაყოფილი არ სტატისტიკის ნაწილში, არც საგადასახადოს ნაწილში, ამიტომ მე ერთ-ერთიან ციფრს მოვიყვან, მაგრამ ძალიან ყურადსაღებია. მთელი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების 44% მოვიდა 2015 წელს ამ სფეროებში. 2016 წლის პირველი კვარტლის მაჩვენებლებით ასევე კავშირგამომლობისა და ტრანსპორტის სფეროში შემოსული არის 374 მილიონი დოლარი და აქედან 53% მოდის სწორედ კავშირგამომლობისა და ტრანსპორტის სფეროებზე. ანუ ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების 9%-ზე მეტი შემოდის ამ სფეროებში. გარდა ამისა, მე მინდოდა კომიტეტებში მოვიყვანე ერთი ასეთი მაგალითი კიდევ და ციფრები, რომელიც არ შედის კომისიის რეგულირებად, ასე ვთქვათ, საქმე რეგულირებას არ ექვემდებარება, თუმცა ეს არის პირდაპირ დაკავშირებული სატელეკომუნიკაციო სისტემებთან და ამიტომ გავბედავ თქვენს წარმოგიდგენთ ასეთ ინფორმაციას, რომელიც ჯერ არ გაჟღერებულა დღემდე, ჩემთვისაც ძალიან საინტერესო იყო. 2015 წელს და საქმე ეხება ქვეყანაში შემოტანილ რადიო აპარატურის ოდენობას და შესაბამის შემოსავლებს, მის ღირებულებას. 2015 წელს საქართველოს ეს ციფრები, რომელსაც მოვიყვან, არ შედის არც იმ საბიუჯეტო გადასახადებში, რომელიც ვახსენე. და ანუ აქედან კიდევ ცალკე რიცხვები იქნება უკვე რასათავისთავად მონიშნული შემოსავლების კუთხით სახელმწიფო ბიუჯეტში. 2015 წელს საქართველოში განხორციელებულმა რადიო აპარატურის იმპორტმა შეადგინა ოფიციალური მონაცემებით, იმპორტის ღირებულებამ შეადგინა 157 მილიონ 700 000 დოლარი.
ანუ დაახლოებით 9 მილიარდზე უფრო მეტი, ლარზე უფრო მეტი. აქედან ფშიჭურ ან სხვა უსადენო ქსელებისთვის იმპორტირებული სატელეფონო აპარატების იმპორტის ღირებულება გახლავთ 95 მილიონ 200 000 დოლარის ღირებულების. მე ეს იმპორტის ღირებულებას ვამბობ, მე არ ვამბობ მის გაყიდულ ფასს არ ვამბობ და გაყიდული ფასიდან მიღებულ სარგებელზე. სულ იმპორტირებული არის 1,767,712 რადიომოწყობილობა. აქედან ფიჭური ან სხვა უსადენო ქსელებისთვის იმპორტირებული სატელეფონო აპარატების რაოდენობა შეადგენს ძალიან საინტერესო ციფრს. 1,196,717 ცალ ტელეფონს. ანუ 3,700,000-იან ქვეყანაში და ეს არ არის ერთი წლის მხოლოდ ერთჯერადი მონაცემი. ეს არის ტრენდი, ანუ ყოველწლიურად იგივე მეორდება. 3,700,000 მოსახლე. გათხოვთ, გაუგზავნოთ მოხსენებელს 5 წუთი კიდევ. კი ბატონო. გავნევავთ 10. რამდენი გდებოთ ბატონო? ბატონო? რამდენი გდებოთ? 10. ამას დამემატეთ იმაში ჩავედები. ფერამისას დამემატებთ ჩავედები. მე როგორ თქვენ იმდენ მილიონებს ელაპარაკობთ რომ ეტევა 5 წუთში? აი მილიონებს ჩავახევ. კი ბატონო. 10 წუთი გავაგზავნოთ და თუ ბანამდე დაასრულა აქ ვიქნებ. კი ბატონო, ანუ გავიმეორებ. 3,700,000 მოსახლეობის ქვეყანაში ყოველწლიურად იყიდება, შემოდის და იყიდება 1,196,717 ტელეფონი. ძალიან საინტერესო ციფრია და ამ ტელეფონების საშუალო ღირებულება შეადგენს დაახლოებით გასაშუალოებული უფრო სწორად ღირებულება $80 ერთ ცალზე. ისევ საინტერესოა მეორე ფაქტიც, რომ საქართველოში 3,700,000 მოსახლეობის ქვეყანაში ყავს 5,600,000 მობილური აბონენტი. ანუ 150%-იანი შედეგი გვაქვს მობილურ აბონენტების რაოდენობის კუთხით. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ერთ სულ მოსახლეზე მოდის 1.5 სიმ ბარათი ამა თუ იმ მობილური კომპანიის. მე აღარ გადაგვიდით ბევრი ციფრებით, გეტყვით მხოლოდ რამდენიმე ციფს და მოგახსენებთ, რადგანაც ეს ალბათ საინტერესო იქნება თქვენთვის. მობილურ საკომუნიკაციო მომსახურებებში მიუხედავად მოხმარების ზრდისა, მიუხედავად 150%-იანი პენეტრაციისა, მიუხედავად წუთობრივი დიდი ზრდისა, საუბრების ზრდისა, უნდა გითხრათ, რომ ხმოვან მომსახურებებზე შემოსავალი შემცირებული არის სერიოზულად და ეს გასაკვირველია, ეს სერიოზული ცვლილება შემოსავლებში მინუსის სახით დაკავშირებული არის მომსახურების გაიაფების მიზეზით. სატელეფონო 1 წუთი მობილური საუბრისა გასაშუალოებული საქართველოში მისი ღირებულება გახლავთ 2.7 თეთრი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი კლება წლების განმავლობაში და ესეც ტრენდი არის, წლების განმავლობაში ხდება ფასების კლება. სამწუხაროდ ზოგიერთ საშუალებებში ინფორმაცია ცელდება, რომ საქართველოში პერმანენტურად ხდება მობილური ტელეფონის ტარიფების ზრდა. ეს ასე არ არის. მე შემიძლია მთელი სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ დღეს საშუალო ფასი ერთი მობილურ ქსელში 1 წუთის არის 2.7 თეთრი. შარშანეს იყო დაახლოებით 4 თეთრამდე, შარშანცით კიდე უფრო ძვირი. ამის ზუსტ მონაცემებს, სტატისტიკურ მონაცემებს გასაკვირველია თავისთავად გაწვდით. გარდა ამისა, როგორც გითხარით, მობილური ინტერნეტის მოხმარება გაიზარდა 3ჯერ. გენერირებული ინტერნეტის ერთ მოხმარებელზე გენერირებული ინტერნეტის რაოდენობა გაიზარდა 2.5 ჯერ, ხოლო 5 წლის განმავლობაში თუ 2015 წელს შევადარებთ, გაზრდილია 30 ჯერ. საშუალო რაოდენობა წუთების აბონენტების მიერ ნასაუბრები 5 წლის განმავლობაში გაზრდილი არის 84 ჯერ და ფასი შემცირებული არის 10 ჯერ.
2010 წლიდან მოყოლებული. ფიქსირებული ინტერნეტით მომსახურებაში გვაქვს ასევე 5 წლის განმავლობაში 3.5-ჯერ ზრდა, ისევე როგორც მომხარებლების ზრდა არის სერიოზული. სულ სხვა სურათი არის გეტყვით ფიქსირებული ტელეფონის ნაწილში, ანუ აი ეგრეთ წოდებული სახლის ტელეფონების ნაწილში, აქ არის ყოველწლიური კლება, ნუ თავდება ფიქსირებული სახლის ტელეგრესოდებული სახლის ტელეფონების ერა. თუ ავიღებთ აქაც შედარებას, თუ გავაკეთებთ 5 წლის, 30%-ით არის შემცირებული რაოდენობა, სერიოზული შემცირება არის შემოსავლებში და ასე შემდეგ. მაუწყებლობა 2015 წლისთვის საქართველოში იყო 63 ტელემაუწყებელი და 34 რადიო მაუწყებელი. ეს ციფრი კიდევ გაიზარდა. მოგახსენეთ მე, რომ ლიცენზირების რეჟიმიდან გადავედით ჩვენ მარტივი ავტორიზაციის რეჟიმში, შესაბამისად არის ზრდა და ეხლა, როდესაც წინა საარჩევნო პერიოდში კომისია უნდა შეასრულოს თავის ვალდებულება, განახორციელოს მონიტორინგი, ჩვენ გვიწევს საქართველოს მასშტაბით 54 საერთო მაუწყებლის ხოლო ტელევიზიას გულისხმობ მონიტორინგი, რაც საკმაოდ დიდი ციფრია, ასევე გაუგებარი ციფრია ერთის მხრივ, მეორეს მხრივ თუ ავიღებთ 3.7 მილიონ ქვეყანას, სადაც 63 ტელევიზიაზე მეტი არის. ასევე სერიოზული ზრდა არის მაუწყებლობის ტრანზიტით მომსახურების ნაწილში. ამ გულისხმობ მე საკაბელო ტელევიზიას, IP ტელევიზიას, სატელიტურ ტელევიზიას და ასე შემდეგ და ახას 5 წლიან ჭრილს თუ ავიღოთ, 6-ჯერ არის გაზრდილი რაოდენობები თავისთავად სიმკვრივე და შემოსავლები კი გაზრდილი არის 7.7-ჯერ. მე კიდევ უსასრულო შემიძლია ბანდავით ვისაუბრო და მოგიყვანოთ მონაცემები, ციფრები, საბიუჯეტო შემოსავლები და ასე შემდეგ, მაგრამ ვიცი რა, რომ თქვენი რეჟიმი როგორია, ზათ ვარ დავასრულო და თუ კითხვები იქნება, გავცე ამ კითხვებს. ხაზია, დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. კოლეგებო, ჩვენ მოვისმინეთ მოხსენება ანგარიში კომისიის მიერ გაწეული მუშაობის თაობაზე. ახლა თუ გაქვს კითხვები მოხსენებელთან, გაბატონ ყეინიშვილს აქვს კითხვა, ისმენთ. მოგისალმებით ბატონო ვახტანგ. საკმაოდ ამომწურავად და შთამბეჭდავი იყო 2015 წლის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული საქმიანობის ანგარიში. მინდა მოგილოცოთ ასევე, რომ ციფრული მაუწყებლობაზე გადასვლა ეს იყო ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი და სახეზია შედეგები, რომ ჩვენ საოცრად განსხვავებული ხარისხით ვუყურებთ ტელეგადაცემებს. ამისთვის დიდი მადლობა მთლიანად თქვენ კომისიის საქმიანობას და პირადად თქვენ. ეხლა რაც შეეხება კითხვას, თქვენ წეღან აღნიშნეთ აქ, რომ როდესაც მობილური აპარატების შეძენა ხდება და ეს ციფრი იზრდება და მოხარულია, რომ იზრდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკაში წინ გადადგმული ნაბიჯებია და ამიტომ ადამიანებს მოეცემათ ეძლევათ საშუალება, რომ შეიძინონ უფრო და უფრო კარგი ხარისხის აპარატები. ხომ არა გაქვთ დიფერენციაცია და უშუალოდ თქვენ აღნიშნეთ, რომ $80-იანი აპარატები უფრო ჭარბობს და ხომ არ არის რაღაცა დიფერენციაცია, სადაც შეიძლება ჩავიხედოთ და ნახოთ თუ პროცენტულად მოსახლეობის რა პროცენტი როგორი ღირებულების აპარატებს ყიდულობს. დიდი მადლობა. ბატონ გიაოსკი კითხვა. საზოგადოების გასაგონათაც მინდა შეგეკითხოთ და ჩვენი სტუმრების ახალგაზრდების განსაკუთრებით, რომელიც დღეს თქვენ მოხსენებას უსმენენ. ჩვენ თვით რომ საგანგებო მნიშვნელობა აქვს ერთ თემას და ყველამ ეს დაინახა, ძალიან ადვილი ამის შეხედვა, 4 ტელევიზია იყო, სოლისიც ერთი იყო, ნაწილობრივ მაესტრო, რომლის თემშსაც საკმაოდ ინტენსიურად დაზდევდნენ გავრცელების თვალსაზრისით ქვეყანაში. ეხლა არის 54, არა ბატონო, 54 ტელევიზია, რომელიც მაუწყებლობს საქართველოში. და საერთოდ კითხვის ნიშანი დგება კიდევ იმის თაობაზე, არის თუ არა მედია სივრცე და მედია თავისუფლება
და დემოკრატია ამ სფეროში უზრუნველყოფილი. Მე არ ამგონია, რომ ვინმეს ძარღვი ქონდეს შუბზე, ვინც ამ საკითხს კიდე დასვამს, როგორც შეკითხვა და კითხვის ნიშანს დაუსვამს. საგანგებო მნიშვნელობა აქვს იმასაც, რომ ტელეფონებიც მაჩვენებელი აქვს, ფინანსთა სამინისტრომ გუშინ მოგვაწოდა საკმაოდ საინტერესო მაჩვენებელი ძვირადღირებული ტექნიკის შემოტანის რაოდენობა იზრდება საქართველოში. საქართველოში მომსახურებაა მაღალი ხარისხის და შეიძლება გააქვთ კიდევაც მეზობელ ქვეყნებში ყოველგვარი ზეების გარეშე, პრობლემის გარეშე. მთავარი შეკითხვა, მე ნანამ დავასწრო, ნამდვილად არ შემთხმებული ვართ, თუ შეგვიძლია გამოვყოთ აიფონების რაოდენობა და ყველაზე იაფი ტელეფონის რაოდენობა. მნიშვნელოვანია ეკონომიკური მაჩვენებლის რაღაც სფეროს დახასიათებისათვის. აი ამ საკითხთან დაკავშირებით მინდოდა დამატებითი თქვენგან ინფორმაცია და თუ ესეთი არა გაქვთ, შეგვიძლია თუ არა დავაზუსტოთ. დიდი მადლობა თანამშრომლებო, დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. მე მეორეჯერ უსმენ ამ მოხსენებას და სპეციალურად დავრჩივდი, რომ პირველ მოხსენების დროსაც გამეხარდა ესეთი კარგი ციფრები იყო. და კარგია, რომ რაღაც სასიყვარულო რაღაცას იგებს ადამიანი, დანებითი ემოცია ექნება მას. მე მინდა აი ფასზე მინდა მაჩინე გიხო. ჩვენთან რა არის და სხვასთან რა არის, აი სატელეფონო მობილურების საუბარი. გავრცელებული აზრი და თქვენს ბზარეთო, რომ ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე ძვირია. ჩვენთან 27 დღის და სხვა რაღაც არის, აი ეს რომ ვიცოდეთ, მაშინ მოცოდინებოდა, რომ ჩვენთან უფრო იაფია და სხვა არ უფრო ძვირია და ესეთი რაღაცა იქნება გითხრათ. ანუ მოხსენებისთვის დიდი მადლობა, მართლა ძალიან კარგი მოხსენება იყო და გულს რო გაგიხარეთ ესეთი. ბატონი ქანთარია. ბატონო ვახტანგ, შენერი ანგარიში იყო ძალიან კარგი, ჩეული ოსტატობით, ჩეული ნიჭერებით, მადლობა. და კითხვა მაქვს ახლა ესეთი, უფრო სწორედ გამომრჩა ალბათ, ხო? აი ტელევიზიის გახსნა, რომ მოუნდეს სრულად დაუშვათ არა გათვითცნობიერებულ აი ამ ბიუროკრატიულ მექანიზმებში ან იმაში. რამდენ ზუსტად რამდენ დღეში მოახერხებს რომ გავიდეს ეთერში? თუ შეიძლება კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ ეს და შევადაროთ, მსმენელს მოუწოდებ რომ შეადაროს სულ რაღაც 4-5 წლის უკან მდგომარეობას, როცა დიდი ბრძოლა მიდიოდა იმაზე, რომ როგორმე იქნება საინფორმაციო უკვე არსებულ ტელევიზიებში არც იქნება საინფორმაციო საშუალებების შეტანა შესაძლებელი ყოფილიყო და უკვე ლიცენზირებულ ასევე როდესაც ლიცენზიები ჰქონდათ და იყო შემთხვევები ასევე როდესაც ლიცენზიები ჰქონდათ დაბევებულები და თუ არის და ამის საჭიროება ბუნებრივია ახლა უკვე აღარ არის. იქნება ამაზე უფრო ცოტა კვეთრად. მადლობთ. კი ბატონო, დავიწყებ თავიდან, რა შეეხება. აა ბატონო, ახლა დიდი ბოდიში ორი კითხვა კიდე არის. კი ბატონო, ბატონმა კუცნაშვილმა და ტყემალაძემ გადაწყვეტ ეს კითხვა. ბატონო, დავიწყებ თავიდან, რა შეეხება. აა ბატონო, ახლა დიდი ბოდიში ორი კითხვა კიდე არის. კი ბატონო, ბატონმა კუცნაშვილმა და ტყემალაძემ გადაწყვეტ ეს კითხვები დასვან და მე უპასუხეთ ერთად, ასე ჯობია მე მგონი. კი ბატონო, ბატონ ზაქარია. მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე, ბატონ ვახტანგ, მეც შევუერთებდი მეგობრების შეფასებას. ჩემთვის თქვენი საკურატორო სფეროში მიღწევები არ არის მარტო ცხოვრების გაიაფების საშუალება. ჩემთვის თქვენი მიღწევები ეს არის დემოკრატიის მიღწევებიც, იმიტომ რომ როცა კომუნიკაცია დაწყებული სატელევიზიო სიგნალიდან და დამთავრებული ინტერნეტ სიგნალიდან ადვილდება და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე წარმოდობა იზრდება, ეს ფაქტიურად სიტყვის თავისუფლებაზე დემოკრატიის განვითარების ერთ-ერთი მთავარი გარანტიაა. ეს ამიტომაც მე თქვენი უწყების მუშაობის ქვეშ სისტემის განვითარებაში ხედავ ქვეყნის დემოკრატიზაციასაც, გარდა იმისა,
რომ მართაც ბრმა უნდა იყო, რომ დაგავიწყდეს, ან ვერ შეამჩნიო, რომ 3-4 წლის წინ 40-50 ლარი არ ყოფნიდა ჩვენს მოქალაქეებს. ტელეფონზე საუბრის ის ყოველთვიურად, ეხლა 15 ლარიანი ულიმიტო პაკეტი ჩართავ და შეგიძლია ისაუბრო რამდენიც მოგესურობა. ბატონო, ახლა რამოდენიმე შეკითხვა თუ შეიძლება. პირველი, საქართველოს თუ არ ვხდები 6 ინტერნეტ კაბელით მარაგდება მეზობელი ქვეყნებიდან. გვიხდიან თუ არა ამ ინტერნეტ კაბელით სიგნალის ტრანზიტისთვის სხვა ქვეყნები რაიმე საფასურს, ანუ იღებს თუ არა ქვეყანა მსგავსად ელექტროენერგიის ტრანზიტისა ინტერნეტ სიგნალის ტრანზიტისთვის რაიმე საფასურს. მეორე, ვიგეგმებით თუ არა ჩვენ უახლოეს წარმოსახვით მომავალში საკუთარი თანამგზავრის შეძენაზე. არის თუ არა ეს ჩვენს გეგმებში, რომ შევიძინოთ ჩვენი თანამგზავრი და თურქსელის და სხვა ქვეყნების თანამგზავრებით სარგებლობის ნაცვლად გადავერთოთ ჩვენს თანამგზავრზე, რაც ქვეყნის უსაფრთხოებას და საინფორმაციო სისტემების მდგრადობას კიდე უფრო გაზრდის. და მესამე, ჩვენ გვშება მაღალმთიან რეგიონებში, ეს განსაკუთრებით შეიმჩნევა თიანეთში, დუშეთში და სხვა რაჭაში შემომჩივლეს ამის თაობა. დაასრულეთ? დაასრულოს. ზონები, სადაც ინტერნეტ სიგნალიც და მობილური ტელეფონის სიგნალიც აჭდება, როგორ გეგმავთ რავადებში დავფაროთ საქართველოს მაღალმთიანეთს ხარისხიანი სიგნალით? მადლობთ. მადლობთ. ბატონ ტყვევანაძე სამართლოს, მე კი ბატონო, მე ეწვით. ამას ვაში ბატონო ვაშაძეს გაუჩნდა კითხვა, გისმენთ და შემდეგ გვასწავლოთ. მოგესალმებით, ვისარგებლებ ამ შემთხვევით, ვარ წინა საარჩევნო ფაზაში და მე მაინტერესებს შემდეგი რამ. გუშინ შევეცადე გამერკვია სარეკლამო ფასები მედია სივრცეში და წინა საარჩევნოდ გაგვიძვირდა ყოველას რეკლამა. ანუ რაც ღირდა თქვა თუნდაც კომერციული კომპანიებისთვის რეკლამა, იმაზე გაცილებით ძვირიღის რეკლამა და ჩემთვის ცოტა დიდი სიურპრიზი იყო რა, იმიტომ რომ სიტყვაზე თქვა დაახლოებით არის 40-50% გაძვირებული რეკლამა, ანუ თითქმის ორჯერ მეტი ღირს წინა საარჩევნო რეკლამა. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს ყველაფერი, რამდენად ნორმალურია ეს პროცესი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს უწევს, ასე ვთქვათ, საარჩევნო თვალსაზრისით კონკურენციას ძალიან დიდ პრობლემას უქმნის, ხო? მით უმეტეს, რომ არსებობენ სუბიექტები და თუნდაც ახალი კანონის მიღებით კიდე დაემატა სუბიექტები, ვისაც ეკუთვნის უფასო სარეკლამო დრო და ამ შემთხვევაში, ვთქვათ, პოლიტიკურ ორგანიზაციებს, ვისაც არ ეკუთვნის უფასო სარეკლამო დრო, თანხები უნდა მოიძიო, რომ ორჯერ მეტი გადაიხადო რეკლამაში, ვიდრე ღირს საბაზრო წესი, ანუ საბაზრო ფასია ამ რეკლამის. იგივე არის, ნუ ხა ეს თქვენს იმას არ ეხება სფეროს, მაგრამ იგივე არის ბილბორდებთან დაკავშირებითაც და ასე შემდეგ. აი, რამდენად სწორად მიგაჩნიათ ზოგადად ეს მიდგომა და რამდენად ხელს შეუწყობს ნორმალურ პოლიტიკურ კონკურენციას? მე მესმის, რომ შეიძლება საერთო ფასი იყოს ყველასთვის, მაგრამ გაძვირებული ფასი ეკონომიკური გაჭირვების პირობებში, როცა ისედაც რთულია ფინანსების მოძიება არჩევნებისთვის, ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნის. კი ბატონო. გისმენთ ბატონო ვახტანგ. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით თქვა, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ორგანიზაციის, მით უმეტეს კომისიის მხოლოდ მუშაობის შედეგი, მოიხსენებათ, ეს იყო მთავრობის სტრატეგია საპარლამენტო დონეზე კანონმდებლობების ცვლილებების, კანონმდებლობაში ცვლილება შევიდა, ასე რომ აქ მთლიანად ასათავისთავად აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლების და მასში ჩართული სახელმწიფო უწყებების მუშაობის შედეგი გახლავთ. შემდეგ, ღირებულებას რაც შეეხება შემოტანილი აპარატების, მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩვენი რეგულირების სფეროში არ შემოდის და სტატისტიკის თავად ჩვენ მოვიძიეთ საინტერესო სტატისტიკა თავისთავად სტატისტიკის დეპარტამენტიდან შემოსავლების სამსახურის კუთხით, რაც საკვირველია, შესაძლებელი არის დადგენა და გარკვევა ძვირად ღირებული აპარატების ნაწილი რა პროცენტ შეადგენდა და ნაკლებად ძვირის, თუმცა გეტყვით წინას და ეხა ამ წუთში ზუსტი ციფრისგან თავ შევიკავებ, შევესწრებით რომ გამოგიგზავნოთ, მოგაწოდოთ ეს ციფრები, მაგრამ გეტყვით რომ სხასაკვირად
ძვირად ღირებული ტელეფონების პროცენტი საკმაოდ მაღალია. შესაბამისად, თავად ფასით, გასაშოლოებული ფასი $80 ამაზე მეტყვებებს. Რომ ძვირად ღირებული ტელეფონების ნაწილი ამ გასაშოლოებულ ფასში $80, რადგანაც $80 საკმაოდ მაღალი არის ძვირადღირებული აპარატურის გაჯეტების ეგრეთ წოდებული ფასი. მაგრამ შევეცდებით კონკრეტული ციფრები მოგაწოდოთ. რა შეეხება ტელევიზიის გახსნას, ვან უკრი, ჩვენ კანონით ვართ ვალდებული, მოგახსენეთ, რომ ლიცენზირების რეჟიმი აღარ არსებობს ტელემაუწყებლობაზე. დარჩაის მხოლოდ რადიო მაუწყებლობაზე, სადაც სიხშირული რესურსის გამოყენება არის აუცილებელი. რა ტელევიზიის მხოლოდ და მხოლოდ ამ მარტივი ავტორიზაციის რეჟიმში კომისია ვალდებულია 10 დღის ვალდებულია შესაბამისი მარტივი ინფორმაციის წარმოდგენის პირობებში 10 დღის განმავლობაში გაატაროს რეგისტრაციაში და ავტორიზაცია მიანიჭოს სურვილს და მას აქვს შესაძლებლობა გავრცელოს მისი სიგნალი გნებავთ საკაბელო ტელევიზიით, გნებავთ სატელიტით, გნებავთ IP ტელევიზიის ქსელში, გნებავთ ეგრეთ წოდებულ მულტიპლექსში, ანუ ციფრული ინფრასტრუქტურის გამოყენებით. და გეტყვით, რომ არც თავს მოვიტყვილებ და არ მოგატყვილებთ, რომ ესეთი რეჟიმი ევროპაში არ არის. ეს არის ყველაზე ლიბერალური რეჟიმი, რომელიც კი არსებობს ევროპის კონტინენტზე და თუ რაიმე შემეშალა, მე მზათა ვარ ბოდიში მოვიხადო. კი ბატონო. რა შეეხება ტრანზიტის საფასურს? ვან ზაქარია, რა საკურველია, ტრანზიტის საფასურს პირდაპირ სახელმწიფოს ეს კომპანიები არ უხდიან, ანუ თქვენ ბრძანეთ, რომ არსებობს რამდენიმე საერთაშორისო შეერთება, მათ შორის ევროპას უკავშირდებით ჩვენ სამი საკაბელო, უბრალოდ სამი მიმართულებით. ეს გახლავთ ერთი პირდაპირ წყალქვეშა კაბელი, როგორც გნეიცით, თურქეთზე გამავალი რამდენიმე არხი არსებობს. არის როგორც წყალქვეშა, ასევე მიწისქვეშა ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელი რუსეთთან, სომხეთთან, აზერბაიჯანთან. ტრანზიტი გადის საქართველოზე, უმთავრესად მიედინება სომხეთის, აზერბაიჯანის, ირანის, ერაყის და ასე შემდეგ მიმართულებით, ისევე როგორც ალბათ მოსალოდნელია ამ ტრანზიტის ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე ამ რესურსის კიდევ უფრო დიდი გამოყენების შესაძლებლობა არსებობს. ეს თანხები ამ თანხებს რასაკვირველია იღებენ კერძო კომპანიები, რადგანაც კერძო კომპანიების ღონება გახლავთ, კერძო საკუთრება გახლავთ, მაგრამ კერძო კომპანიები თავისთავად სახელმწიფოს უხდიან ყველა იმ გადასახადს, რომელიც არსებობს სახელმწიფოში. ბარეგამ, ბატონ ზაქარიას გავცემ პასუხს მაღალთიან რეგიონებთან დაკავშირებით. ჩვენ კომიტეტში მოსმენის დროს ამ საკითხზე ვისაუბრეთ. არის გარკვეული პრობლემა მაღალთიან რეგიონებთან მიმართებაში, მაგრამ რამდენიმე ფაქტს მოვიყვან. ჯერ ეს ერთი, ჩვენ ყველა მობილურ კომპანიასთან ერთად ვმუშაობთ ამ საკითხზე, რადგანაც მაღალთიანი რეგიონებში მობილური კავშირების გავრცელება არამხოლოდ რაღაც სოციალურ ხასიათს უნდა ატარებდეს, არამედ ძალიან სერიოზული აუცილებლობა დგას ტურისტული ჩვენი ბიზნესის განვითარების თვალსაზრისითაც, როგორც უსაფრთხოების და სხვა კომპონენტების გათვალისწინებით. მოგახსენებათ, მე მოგახსენეთ, რომ მეოთხე თაობის მობილური მომსახურებებზე გაიცა უკვე ლიცენზიები, მათ შორის კომპანიებს აქვთ ვალდებულება 2018 წლამდე, ერთ-ერთ კომპანიას აქვს ვალდებულება 2018 წლამდე დაფაროს მოსახლეობის 90%, რაც ჩვენი ტერიტორიების 100% შეადგენს. გარდა ამისა, დანარჩენ მობილურ კომპანიებსაც აქვთ თავისთავად ვალდებულებები 90%-იანი, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ წლების განმავლობაში და უნდა მოგახსენოთ, რომ კომპანიები ასრულებენ ამ პირობას, იგივე კომპანია, რომელიც ვახსენე და რომელზედაც გაიცა შარშან პირველი ლიცენზია, მას უკვე 95%-ზე მეტი აქვს ვალდებულებების შესრულებული, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევებზედაც ვმუშაობთ ჩვენ მობილურ კომპანიებთან, ჩვენ დავასახელეთ რამდენიმე რეგიონი კომიტეტში განხილვის დროს და მე იმედი მაქვს, რომ კომპანიები თავის წვლილს ამაში შეიტანენ და გვექნება
უახლოს პერიოდში შედეგი. კი ბატონო. შემდეგ რა შეეხება თანამგზავრს? ან ზაქარია, მოგესალმება, თანამგზავრის შესყიდვა თავისთავად რაც უნდა ლაპარაკი როგორც მაუწყებლობისთვის, ასევე ელექტრონული კომუნიკაციების მომსახურებების განვითარებისთვის ძალიან სერიოზული პლუსი იქნება. თუმცა ძალიან ძვირადღირებული სიამოვნება არის. მიუხედავად ამისა, ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანს მე ვიცი, რომ არა ერთი თანამგზავრი, უბრალოდ გაშვებული ყავს თანამგზავრი, აპირებს შემდეგი თანამგზავრის გაშვებას, ასევე რომ ეს ალბათ უფრო სახელმწიფო სტრატეგიის თემა არის და მე მოხარული ვიქნები, თუ მომეცემა შესაძლებლობა, რომ ამ პროცესში მივიღო მონაწილეობა. იმედი არის უახლოეს პერიოდში დადგება ასეთი შესაძლებლობა. კი ბატონო, ძვირადღირებული არის, ძალიან ზუსტი ფეხა რომ არ შეცდომაში რომ შეგიყვანოთ, მოგახსენებთ, ვკრებავთ სერილობით, მოგცემთ ამ ინფორმაციას დაზუსტებულს. კი ბატონო, შემდეგი, რაც შეეხება საფასურს, მობილურების საფასურს, მობილურში განხორციელებული ერთ წუთის საფასურს. ჩვენ უახლოეს დღეებში გამოვაქვეყნებთ შედარებას, რა ღირს საქართველოში მობილური მომსახურებები და რა ღირს ევროპის და მსოფლიოს მასშტაბით მობილური მომსახურებები. ყველას მოგეცემათ შესაძლებლობა შეადაროთ რა სადვარდ ძვირია, იაფია თუ რა. ჩემი მონაცემებით, რაც შეეხება იმ 2.7 თეთრს, რომელიც გასაშორებული ციფრია მობილურის ერთი წუთისა, ეს გახლავთ ალბათ საშუალოზე დაბალი ფასი ევროპის მასშტაბით, მე არ ვამბობ მსოფლიოს მასშტაბით, კიდევ იქ უფრო ძვირია ვიდრე ევროპაში. რაც შეეხება მობილურ ფართოზოლოვან მომსახურებებს, საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო იაფია მობილური ფართოზოლოვანი მომსახურებები, შარშანდელი მონაცემით, წელევანდელს გამოვაქვეყნეთ რამდენიმე დღეში, ჩვენ ეყავით მეორე ყველაზე იაფი ქვეყანა მსოფლიოში. ეს რასაკვირველია, დამოკიდებული არის თავისთავად შემოსავლებზე, თავისთავად ფედერალურიანობაზე, ვალუტის ნაციონალურის და ასე შემდეგ. ამიტომ მე კიდევ ერთხელ გავემეორებ, საშუალოდ მობილურ ქსელში ფასი გახლავთ 2.7 თეთრი. შიდა ქსელებში, ანუ მობილური კომპანიის შიდა ქსელში განხორციელებული ზარი კიდევ უფრო იაფი ღირს და ეს არის დაახლოებით 1.7 თეთრი და შედარების ნაწილს წარმოგიდგენთ. იმედია 1 ივლისისთვის ჩვენ ასევე გვინდა რომ გარკვეული ანგარიში ჩავაბაროთ ფართო საზოგადოებასაც და დაზუსტებულ ციფრებს, დაზუსტებულ შედარებებს, ეგრეთ წოდებულ ბენჩმარკინგებს აუცილებლად გამოვაქვეყნებთ. მაგრამ ზოგადი სურათი ასეთია და ეს წლიდან წლამდე ცირდება. აქ საუბარი არის გასაშორებელ ტარიფზე, როცა ვლაპარაკობთ, როგორც საცალო ტარიფზე არის საუბარი. მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს პერიოდში, აი მე მოგახსენეთ, რომ ახალი ტარიფის განგარიშების ახალი მეთოდოლოგია უნდა დავნერგოთ და იმედია, რომ პარლამენტი გაიზიარებს მცირედ შესწორებას და ჩვენ შევძლებთ მომავალი წლიდან ამის ძალას შეყვანას. კიდე უფრო გაიახდება ურთიერთჩართვის ტარიფები, ანუ ზარის დასრულების, წამოწყებისა და დასრულების ტარიფები. ორჯერ სამჯერ გაიახდება ეს ზარის დასრულებისა და წამოწყების ტარიფები, რომელიც თავისთავად იქონიებს შედეგს საცალო ტარიფებზე დაც. ასე რომ ამ კუთხით სურათი ასეთი გვაქვს, მუშაობა გრძელდება, ახალი მოდელები, მეთოდოლოგია დაინერგება და ველოდებით კიდევ უფრო სერიოზულ ასე ვთქვათ ცვლილებებს. მაგრამ ეხლა ეს კარგია თუ ცუდია ფინანსურ ეკონომიკური მაჩვენებლების კუთხით, ამაზე მე არ ვსაუბრობ, რადგანაც კარგი არის ტექნოლოგია და ტევადი ყოველდღიური, ყოველწლიური განვითარების რეჟიმში ჭირდება დიდი ინვესტიციები, ჭირდება ძალიან სერიოზული გადახალისება ტექნოლოგიური. ეს თანხებს მოგეხსენებათ, თავად სატელეკომუნიკაციო კომპანიები თავის შემოსავლებით უზრუნველყოფენ, თუ არ იქნება შემოსავალი, ვერ იქნება განვითარება, ვერ იქნება ხარისხობრივი ზრდა, ვერ იქნება ტექნოლოგიური წინსვლა და ასე შემდეგ. შემდეგი, ბატონ გიორგი,
Ache heba reklamis pasebs. Tken ar vitsi randomi kompaniis monatsemi gaqt. Tken itit rom მაუწყებლები წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში ვალდებულები არიან კომისიას წარმოუდგინონ ინფორმაცია ყოველკვირეულად, მათ შორის სატარიფო განაკვეთების თაობაზე. მე არ ვიცი, ბოლო ვარიანტი არ მინახავს პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა, თუ როდის შედის ზალაში ვალდებულება მაუწყებლების ღირს უფასო სარეკლამო უფასო წინასაარჩევნო რეკლამის განთავსების კუთხით. მე მგონი ორი თვით ადრე შევა ეს ძალაში არჩევნების დღემდე. ანუ კომპანიები ვალდებულები არიან, როგორც გითხარით, წარმოგვიდგინონ. ჩვენ რამდენიმე კომპანიამ უკვე წარმოგვიდგინა ეს ტარიფები, ძალიან განსხვავებული ტარიფებია. მე არ გულისხმობ ადგილობრივ და ეგრეთ წოდებულ ცენტრალურ ქვეყნის მასშტაბით მაუწყებელ კომპანიებს შორის შედარებაზე, არამედ მათ შორისაც დიდი განსხვავებებია. მათ შორის განსხვავებები არის, თქვათ, 2000 ლარიდან 9000 ლარის, ასე ვთქვათ, რეჟიმშიც კი. ანუ საკმაოდ ძვირია. ოღონ მე ამას გულისხმობ პრაიმ ტაიმში გულისხმობ ამ ოდენობას ტარიფისა. გასაკვირველია, არა პრაიმ ტაიმში ფასები ბევრად ნაკლებია. უნდა გითხრათ, რომ სარეკლამო ფასი პრაიმ ტაიმში საკმაოდ მაღალია ისედაც საქართველოში. ეს არის კომპანიების თავად ეკონომიკური, მარკეტინგული, კომერციული საქმიანობის სფერო. ჩვენ არ გვაქვს უფლება ამაში ჩარევის. რამდენად უნდა შეესაბამებოდეს ეს სარეკლამო ფასები, რამდენად უნდა იყოს ხარზე ორიენტირებული, ამაზე ამ წუთში ჩვენ რეაგირებას ვერ გავაკეთეთ, რადგანაც ეს არ არის ელექტრონული კომუნიკაციების ნაწილში სატარიფო ფასწარმოქმნის ვალდებულება. ამიტომ ეს თლიანად დამოკიდებული არის თავად კომპანიების მარკეტინგულ, კომერციულ პოლიტიკაზე. მაგრამ იმ კონკურენციის პირობებში, რაც დღეს გვაქვს, თავისთავად ეს ალბათ არჩევანიც უფრო ფართო უნდა იყოს. ეხა კიდევ ერთ კითხვას გავცემ პასუხს. მე ვახსენე, რომ მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდში 54 კომპანიას აქვს ვალდებულება და კომისიას აქვს ვალდებულება 54 კომპანიის მონიტორინგი გასწიოს, მათ შორის ამ კუთხითაც. ოღონდ თქვენ სწორებ ზანეთ, აქ არის შემოდის არადისკრიმინაციული ფასების ვალდებულება, განთავსების არადისკრიმინაციულად განთავსების ვალდებულება და ასე შემდეგ. ოღონ არ გულისხმობს ჩვენი უფლებამოსილებები კომერციული, გნებავთ, წინასაარჩევნო რეკლამის ფასწარმოქმნის ნაწილში ვალდებულებას ან რაიმე უფლებამოსილებებს. მე მგონი, თუ არ ვსწრები, ამოვწურე მე კითხვებზე პასუხი. ერთადერთი ინფორმაციით დავასრულებ თქვენის ნებართვით ბავშვით. მე წინა ანგარიშის დროს მოვისმინე ასეთი თხოვნა, უბრალოდ შენიშვნა, წინადადება და ყველა პარლამენტარს კარგად მოეხსენება, მეც კარგად მომახსენება, ხშირად მიწევს თქვენთან სიარული, რომ იგოეთიდან ხაშურამდე რადიო სიგნალი ქართული არ ვრცელდება. არ ვრცელდებოდა დღეს ვიტყვი. აქ არის რამდენიმე მიზეზი, მათ შორის ჩვენი 11 რადიო მაუწყებელი საქმიანობს ამ ზონაში, მაგრამ მათი სიგნალების გადაფარვა ხდება ჩრდილოეთ მეზობლის, უბრალოდ ოკუპირებული ტერიტორიებიდან, მათ შორის ჩრდილოეთის ქვეყნის, დიდი ქვეყნის სიხშირეებით და სიგნალებით. გარდა ამისა, თავად გეოგრაფიულად ეს ადგილი არის პრობლემური. როგორც სპეციალისტები ძახიან, ჩავარდნილი ადგილია რადიო მაუწყებლებისთვის, მაგრამ ჩვენ მივიღეთ გარკვეული ტექნიკური, გავატარეთ გარკვეული ტექნიკური ღონისძიებები, მათ შორის კომპანიებთან ვიმუშავეთ, გარკვეული სისტემა შეიქმნა და თქვენ დღესვე ან ხვალ როდესაც დაბრუნდებით ქუთაისიდან და ამ თბილისისკენ და ამ ტერიტორიაზე იქნებით, შეგიძლიათ ჩართოთ თქვენი მანქანის რადიოები 90.5 FM სიხშირეზე და თქვენ ნახავთ, რომ უკვე ერთი კომპანია
არ დავასახელებ სახელს, მაუწყებლობს და მისი სიგნალი ვრცელდება როგორც ტრასის გაყოლებით, ასევე 15 კილომეტრის რადიუსში იმ რეგიონში. უახლოეს ხანში გაიშვება მეორე ქართული რადიოს სიგნალი და იმედია შემდგომში უკვე დანარჩენ კომპანიებსაც გაუჩნდებათ გარკვეული სურვილი, რომ გარკვეული ტექნიკური გადაიარაღების პირობებში მათ დაფარონ მთლიანად კონფლიქტურ ზონაში არსებული მათი სიხშირული ჩავარდნა. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონო ვახტანგ. Ях ბატონ გიორგი ვაშაძე ეთხოვს დაზუსტებას თავისი კითხვის. მანამდე ერთად მივესალმოთ ინოვაციების და განვითარების ფონდის და მედიატორის ერთობლივი პროექტის მონაწილეებს. მოგესალმებით. ჩვენი კოლეგები გუშინათ წანდებოდნენ ჩვენთან, ასე რომ ვათას გადაეცით კიდევ ერთხელ მოგითხრა. დიდი მადლობა. გისურვებთ ბატონო გიორგი. ძალიან კარგი. ჩემი კითხვა სხვა საკითხში მდგომარეობდა, სხვა ასპექტი მქონდა რა. მე მესმის, რომ ტელევიზიებს შორის შეიძლება განსხვავებული ფასები იყოს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ვამბობ სულად სხვა რამეს. აი მაგალითად, წინა საარჩევნო კამპანიის დაწყებამდე ტარიფი იყო დაახლოებით 50%-ით ნაკლები სხვადასხვა მედია, თითქმის ყველა მედია საშუალებაში, ძირითად მედია საშუალებებში რეკლამაზე, ეხლა არის 50%-ით მეტი. თუ მივა ბიზნეს კომპანია, მასზე ვრცელდება ფასდაკლება, ანუ ჩვეულებრივად არ ვიცი, ვიღაცა აკეთებს მაგალითად ფეხსაცმლის რეკლამას, ხო? მისთვის არის უფრო იაფი ფასი, პოლიტიკური რეკლამისთვის არის 50%-ით ძვირი ფასი. ანუ უეცრად ერთ დღეში გაძვირდა რეკლამა პოლიტიკური ორგანიზაციებისთვის. ამ შემთხვევაში ვამბობთ, თქვენი ფუნქცია სწორედ ეს არის, რომ ჩაერთოთ და დისკრიმინაციული არ იყოს ფასები, ხო? აი ამას ვამბობ. არა სხვა საკითხებს, რომ სხვადასხვა ფასი პრაიმ ტაიმში რო სხვა ფასი, ეს მესმის ყველაფერი. უბრალოდ ვამბობ, რომ აი დღეს პოლიტიკური ჩაურთეთ ბატონ ვაშაძეს. სულ რაღაცა გასხვავებულ ამბებს ითხოვს, ესე იგი ხმამაღლა ის. ბატონ გიორგი, თქვენ ძალიან კარგად მეტყვით. დაასრულეთ ბატონ გიორგი. ხო, ანუ დღეს პოლიტიკური რეკლამა ღირს 40-50%-ით მინიმუმ ძვირი, ვიდრე ღირდა გუში. აი ამაზე არის პრობლემა. ვიხდით, ანუ უფასოზე არ ვსაუბრობ. როგორ არ მეტყვით. ბატონი კუცნაშვილი ასევე დააზუსტებს თავის კითხვას და მერე ბატონი ვახტანგი საბოლოოდ თავის პოზიციას ჩამოაყალიბებს. გისმენთ. და ბატონ ვახტანგ, მადლობა კვალიფიციური პასუხებისთვის. რა შეეხება ჩვენი თანამგზავრის საკითხს, მე მაინც ფიქრობ, რომ თქვათ კომუნიკაციის ეროვნულ კომისიამ მოამზადოს გრძელვადიანი თვალსაზრისით წინადადებები, თქვათ როგორ შეიძლება სახელმწიფომ ამ პროცესს შევხედოთ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ კომერციული ოპერატორები ქირაობენ სხვა ქვეყნების თანამგზავრებს და ამაში ასეულობით მილიონი დოლარი იხარჯება. რამდენად რენტაბელური იქნება ჩვენი სერიოზული დანახარჯის გაღება და უკვე ამ ოპერატორების ჩვენი სახელმწიფო თანამგზავრის მომხმარებლად ქცევა, ეს სქემატურად რო წარმოვიდგინოთ ეს ფინანსური დანახარჯი, იმიტომ რომ უსაფრთხოება და ხარისხიანი კომუნიკაცია იმდენად მნიშვნელოვანი ღირებულებაა, რომ მე ვფიქრობ დროა უკვე დაიწყოს კომუნიკაციის ეროვნულ კომისიამ ამ თემაზე მუშაობა. ბატონო, ბოდიში ვიხდი ბატონო ვახტანგ, ჩვენ ცხლომა უნდა გავაგზავნოთ კოლეგებო, 3 საათი ახლოვდება. მე გთავაზობ ანგარიშების მოსმენამდე გავაგზავნოთ ცხლომა და მე შევისვენოთ პროექტების დაწყების წინ, პროექტების განხილვის დაწყების წინ. არის თანხმობა, დიდი მადლობა. გისმენთ ბატონო ვახტანგ, შემდეგ გამოსვლის სურვილები თუ ბრძანდებით დარბაში მანიშნეთ სახელმწიფო საკითხზე. გისმენთ ბატონო. კი ბატონო. ბატონო გიორგი, როგორ არ მესმის პირველივე კითხვის თანავე და როგორც კი დაიწყეთ საუბარი, მივხვდი რა შეა საქმე. ამ შემთხვევაში ვხედავთ პრობლემას, ვიცი რომ ასეა, მაგრამ ვიმეორებ კომისიას ისევე როგორც მაუწყებლების სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევის უფლება არ აქვს, ისევე არ აქვს ჩარევა მათი კომერციულ საქმიანობაში. შესაბამისად მაუწყებლების მიერ შემუშავებული ასა თუ ის სატარიფო გეგმა ან სატარიფო განაკვეთი არ წარმოადგენს ელექტრონული კომუნიკაციების შესაბამისად განსაზღვრულ ვალდებულებების ნაწილს. ამიტომ ამბობ, მაუწყებლობის შესახებ კანონით ასეთი რამ მათ არ ეხებათ. შესაბამისად კომისიას არ აქვს არანაირი უფლება, მოსილება ჩაერიოს ამ საკითხში. მეორე არის, რამდენად სწორია და რამდენად არ არის სწორი. მე მესმის, რომ პოლიტიკოსების, პოლიტიკური პარტიების თვალსაზრისით იგივე წინა საარჩევნო პერიოდში ეს აბსოლუტურად რელევანტური და ადეკვატური კითხვა არის, მაგრამ
მერწმუნეთ რომ პასუხიც ადეკვატურია, ყანონის მიერ პასუხი გავაკეთეთ, არსობრივად რამდენად სწორია თქვენი კითხვა მე და შინაარსი ძალიან კარგად მესმის, გულისტკივილიც მესმის, თუმცა ერთადერთი საშუალი ამისი ამ კუთხით მიგვაჩნია რომ არის კონკურენცია მრავალფეროვნება. ვიცი მე ის ფასები როგორ განსხვავდება რომელ ტელევიზიებში რა ოდენობებით განსხვავდება. შესაბამისად არჩევანი აქვს ნებისმიერ მსურველს განათავსოს ამ თუ სხვა ტელევიზიაში და ასეთ ტელევიზიები აღარ არის 1 2 3 4 ხო არის ამყვანი ტელევიზიები და მათთან განათავსების საფასური რასაკვირველია ბევრად უფრო ძვირი ღირს. ოღონ მე გაგეცით ახლა კანონისმიერი პასუხი და არა ამ შემთხვევაში არა დისკრიმინაციულ ფასზე არ არის საუბარი. წინა საარჩევნო პოლიტიკური რეკლამის განთავსების ნაწილში მათ აქვთ უფლებათა აქვთ ვალდებულება არა დისკრიმინაციული განაწილების დროისა. და ამ შემთხვევაში პოლიტიკური რეკლამის შეიძლება ახაც ვივარაუდოთ არა დისკრიმინაციული ფასად მიწოდებისა. ოღონ არ არის ეს გამიჯნული, არ არის ხაზი გავლებული ან დაკავშირებული კომერციული რეკლამის ნაწილთან. აქ საუბარია წინა საარჩევნო პოლიტიკური, ანუ პოლიტიკური რეკლამის საფასური უნდა იყოს ერთი და იგივე ნებისმიერი მსურველისთვის. ოღონ მათი კომერციული ინტერესებიდან, მათი კომერციული პოლიტიკიდან გამომდინარე, არავის არ უთხოვს და კანონს არ უთხოვს, რომ მათ არ შეუძლიათ წინა საარჩევნო პოლიტიკური რეკლამის ფასი და კომერციული რეკლამის ფასი იყოს ერთი და იგივე. თუ იქნება შესაბამისი ცვლილება შეტანილი კანონმდებლობაში, ეს რასაკვირველია პარლამენტის საქმეა და განესაზღვრება კომისიას ასეთი ვალდებულება, ნუ არ გაგვიჭირდება არც დათვლა, არც მიდგომის ჩამოყალიბება, მაგრამ დღევანდელ დღეს მე არანაირი სხვა პასუხის გაცემის უფლებას კი არ მაქვს. კი ბატონო, ბატონო ზაქარია, რაც შეეხება გეთანხმებით, მოვინიშნე, ძალიან სერიოზული თემა არის, ისიც თქვენ მართლაცდანებთ და მათ შორის კომერციული მაუწყებლების უმეტესი რაოდენობა სატელიტური სიგნალით სარგებლობს. საკმაოდ დიდი თანხა ჩდება მათი სიგნალის გავრცელება სატელიტის მეშვეობით. ეს არის ან თურქული, ან აზერბაიჯანული სატელიტის მეშვეობით გავრცელება. დიდი სიამოვნებით ჩამოვაყალიბებთ ჩვენს მიდგომას, ჩამოვაყალიბებთ გარკვეულ ეკონომიკურ განგარიშებებს, ტექნიკურ, ტექნოლოგიურ ხედვებს და დავიწყებთ ამასთან თავრობასთან ერთად ამაზე მუშაობას. კი ბატონო. მადლობა. განოსვლა სურს კომიტეტიდან ბატონ ტყემალაძე, ზურაბი, ტრიბუნიდან ბატონ ზურაბი, მობზანდით. ბატონო ახლან დიდი მადლობა, თქვენ დაიკავოთ ადგილი. დიდი მადლობა, თუ დასმის სიტყვის სურვილი.